სიმღერს ჩამოყალიბდა და ოდესღაც 9 წელს თავიდან ვიყავით მე და ალექსანდრე დოლიძე, ჩვენი ძველი კლავიშნიკი, ეხა აღარ უკრავს ამჟამად ჩვენთან. შემდეგ დაგვემატა ლევანი, ბასისტი ლევან მამალაძე და შემდეგ უკვე დათოს მოსვლის მერე უკვე შეიკრა და რაღაც დასრულებული სახე მიიღო ჯგუფმა. და იმის მერე ასე ვთქვათ, ვუკრავთ. თავისუფალი ადგილიც გამოჩნდა და დღეს მარტი კლუბში ძალიან გვინდოდა რომ წლის ბოლოს რაღაცა ისე დაგვემთავრებინა შემაჯამებელი კონცერტით. გვინდოდა ბევრი ხალხის ნახვა დღეს, მაგრამ ნუ ამდენს არ ველოდებოდით მართლა. მინდა მთელ საქართველოს მოულოცო ახალი წელი ჩვენ ყველა მსმენელს. დათოს მინდა ახალი წელი მოულოცო, თქვენ მინდა ახალი წელი მოულოცო. და მინდა რომ ჩემი დიდი სურვილია მუსიკალურად უფრო განვითარებულ ქვეყანაში გვეცხოვროს მომავალში.